საქართველოს საპატრიარქოში ბზობის დღესასწაულთან დაკავშირებით პრესკონფერენცია გაიმართა. ახალციხისა და ტაო-კლარჯეთის მიტროპოლიტმა თეოდორემ და გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრმა გიგლა აგულაშვილმა მედიის წარმომადგენლებს კოლხური ბზის მდგომარეობა გააცნეს. მხარეებმა ნუმოჭრი ბზას კამპანიის ფარგლებში დაგეგმილ ღონისძიებებზეც ისაუბრეს. როგორც შეხვედრაზე გახდა ცნობილი, კოლხური ბზა გადაშენების საფრთხის პირასაა. სოკოვანმა დაავადებამ, რომელიც ბზის სიდამწვრის სახელითაა ცნობილი, მცენარეს უდიდესი ზიანი მიაყენა. აღსანიშნავია, რომ ტყეში ბზის მოჭრა, ამოძირკვა, ანტოტების დაზიანება ისჯება და გათვალისწინებულია როგორც ადმინისტრაციული, ასევე სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის ზომები. მხარეები მოსახლეობას ეროვნულ საშენ მეურნეობაში გამოყვანილი ბზის შეძენას სთავაზობენ. მარადმწვანე მცენარე ეკლესიების მიმდებარე ტერიტორიებზე იქნება ხელმისაწვდომი. დიდი მარხვალი ნელა დასასრულს უახლოვდება და ჩვენ ვიცით, რომ ერთი კვირით ადრე აღდგომამდე მართლმადიდებელი ეკლესია ზეიმობს უფლის დიდებით შესვლას იერუსალიმში, რომელსაც ჩვენ მეორენაირად ასევე ბზობის დღესასწაულს უწოდებთ. ეს იყო დღე, როდესაც უფალი თავის მოწაფეებთან ერთად ამხედრებული ყარაულზე შევიდა იერუსალიმში. მოსახლეობა უდიდესი სიხარულით ხვდებოდა მას, იძახდნენ ოსანა მაღალთა შინა კურთხეულარს მომავალი სახელითა უფლისათა. სიხარულისაგან იხდიდნენ ტანსაცმელს და ამ ტანსაცმელს უფენდნენ გზაზე მიმავალ მაცხოვარს. ასევე ხეებიდან წყვეტდნენ ტოტებს, რტოებს და ამ ხეებს, ამ მწვანე ფოთლებს უფენდნენ, რომ უფრო მეტად გამოეხატათ თავიანთი სიხარული მაცხოვრის შეგებებისადმი. ჩვენთან ჩამოყალიბდა დღესასწაულად ბზობა და საქართველოში ბზის რტოთი აღენიშნება ეს დღესასწაული. ჩვენ ბზების მცირე ტოტებს ვიკავებთ ხელში და ამით ვეგებებით მაცხოვრის შემოსვლას და გვინდა, ვსურს, რომ თითოეული ჩვენთაგანის ოჯახში შემოვიდეს მაცხოვარი და ასე ვიღებთ თითოეული ჩვენთაგანის ოჯახში და საკუთარ თავში უფალს ასეთი სიხარულით ვეგებებით მას. თუმცა რა თქმა უნდა არ არის საჭირო, რომ ეს სიხარული ჩვენ გადავზარდოთ რაღაცა დაუფიქრებლობაში და დავაზიანოთ ჩვენი ბუნება, დავაზიანოთ ის ბუნება, რომელიც ღმერთმა მოგცა ჩვენ. სამწუხარო ჩვენ გვაქვს სამწუხარო ამბავი, რომ ბზა, რომელიც საქართველოში ხარობს, რომელსაც კოლხური ბზა ეწოდება, არის გადაშენების პირზე და არის ძალიან მძიმე მდგომარეობაში. ამიტომ ჩვენ ვთხოვთ ჩვენს ხალხს, ჩვენს მოსახლეობას, რომ გაუფრთხილდეთ ჩვენს ბუნებას, არ მივაყენოთ ზიანი მას. შესაძლებელი არის, რა თქმა უნდა, საკუთარ ეზოებში არსებული ბზების გასხვლა და ამ ნასხლავების მიტანა ეკლესიაში. ასევე ეკლესიებში შევეცდებით სახელმწიფოსთან ერთად ჩვენ, რომ ქონდეს ნერგები, ბზის ნერგები, რომელიც დარიგდება მოსახლეობაში და მოსახლეობას უნდა მოუწოდოთ ჩვენ, რომ გაამრავლოს ეს ბზა. გავრცელებულია ორი უმძიმესი დაავადება. ერთი არის ბზის სიდამწრე და მეორე ბზის ალურა. ერთ-ერთი დაავადების მიმართ ჩვენი მცდელობები, ჩვენი და ჩვენი პარტნიორების მცდელობები უფრო მეტად პოზიტიურია, დადებით შედეგს ვახწევთ, თუმცა მეორე დაავადების მიმართ, ბზის სიდამწრის მიმართ ჯერჯერობით მცდელობები მთლად წარმატებული არ არის. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს დაავადებული ადგილები ლოკალიზებული იყოს. როდესაც ერთი ადგილიდან მეორე ადგილზე გადააქვს ადამიანს, მაგალითად დასავლეთ საქართველოს და აღმოსავლეთ საქართველოში, ბუნებრივია ამით დაავადების არეალი უფრო ვრცელდება. უკვე გამოჩნდა აღმოსავლეთ საქართველოს რამდენიმე ქალაქში ეს დაავადებები, რაც იმას ნიშნავს, რომ ტრანსპორტირების დროს გავრცელდა.